ბლეფარიტი არის ქუთუთოების კიდეების ანთება, რო წარმოიდგინოთ. უმეტესად არის ბაქტერიული, ბაქტერიები იწვევს უმეტესად, შეიძლება ალერგიის გამო იყოს, შეიძლება წამწამების ტკიპების გამო იყოს, დემოდექსს ეძახიან და შეიძლება ადამიანი რომ ატარებს ლინზებს, ის აღიზიანებდეს, არასწორად ლინზის ჩადება, ამოღება და ასე. საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა ესეც. ამ ბლეფარიტის დამახასიათებელი არის ქავლის შეგრძნება, ქუთუთოების კიდეების ტკივილის და უსიამოვნო შეგრძნება, წვის შეგრძნება, აი მჩხვლეტავი ტკივილი, დილაობით ტკივილი, აი დილაობით განსაკუთრებით შეიძლება შეამჩნიოს, რომ ეს ადამიანმა რომ ქუთუთოების კიდეები ტკივა, შეიძლება კუთხეებში იყოს ტკივილი და უცხო სხეულის შეგრძნებაც შეიძლება ჰქონდეს ადამიანს თვალში.